მას უწევდა სხვადასხვა სახის ბრძოლის გადატანა. ეს იყო ხმლითაც, ეს იყო შრომითაც და ეს იყო გონიერებითაც. ზუსტად ეს არის, რაც უნდა ახასიათებდეს საუკეთესო მმართველს, რომ ხმლით შევიდეს იქ, სადაც ხმლით არის შესასვლელი და გონიერებით შევიდეს იქ, სადაც გონიერებით არის შესასვლელი. ამ მხრივ ერეკლე მეორე ჩვენი სამაგალითო მეფეა. კონკრეტული ადგიების თავი გამოწიე. არ გამოიარს, არ გამოიარს. არ ვიცი, რაღაც ცუდი ტენდენცია არის მომღერლების რადიკალიზაციის. ხან ოპერის მომღერალია, ხან ისე მომღერალი, არ ვიცი, არასერიოზული არის და თავს მთავარია თავის თავს წარმოაჩენ უპირველეს ყოვლისა არასერიოზულად, მაგრამ მეორე მხრივ ეს გვაჩვენებს ღირებულებით უფსკულს, რომელშიც ჩვენი მოქალაქეების ეს ჯგუფი არის ჩავარდნილი. ყველაფერზე არიან წამსვლელები, ოღონდ ძალაუფლების რაღაც მისხალი მიიღონ ყველაფერზე. წავლენ სისხლზე, წავლენ ძალადობაზე, წავლენ გრევაზე და ჩვენ ეს ვნახეთ. ჩვენ ვნახეთ მათი მმართველობის დროსაც, როდესაც ეს მომღერალი ადამიანი იყო იმ ხელისუფლების ნაწილი, რომელმაც წამების სისტემა შექმნა საქართველოში და დღეს საღლიცინოთა აქვს საქმე. ჩვენ ვნახეთ 2022 წელს, როდესაც ზუსტად ეს ადამიანები ითრევდნენ საქართველოს მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ყველაზე სისხლისღიბრ ომში, ეს ხალხი იდგა ზუსტად რუსთაველის გამზირზე და ითხოვდა, რომ საქართველო გამختارიყო ამ ომის ნაწილი, გაგვეგზავნა მებრძოლები, შევსულიყავით ესკალაციაში, ასე რომ და ითხოვდა არა იმიტომ, რომ მათ ან უკრაინა ადარდებთ, ან საქართველო, ან რაიმე ადარდებთ. მათ ადარდებთ ერთადერთი რამე, ძალაუფლება და ძალაუფლებისთვის გაწირავენ ყველას, ყველაფერს და ეს არის მთავარი, რასაც ჩვენ უნდა დავაკვირდეთ, რომ არ მივცეთ საშუალება, რომ რადიკალიზაციით და ძალადობა დათესონ ჩვენ საზოგადოებაში. გოგა ხაჩიძეზე იმაზე მინდა კითხოთ, აი მშვიდობიანი რევოლუცია ხშირად გაგვიგია ეს ფრაზა, სწორედ თქვენი ოპონენტებისგან, აი რა პასუხი ექნება ხელისუფლებას, თუ მართლაც მოხდება და კანონის ჩარჩოებს გასცდება ეს ხალხი, პიკეტირება ვახსენეთ ეხლა და აპირებენ ცალკეულ პიკეტირებას და ასე შემდეგ. დაანონსებულია ძალადობა და 4 ოქტომბერს დაანონსეს დამხობა, ანუ ძალადობა. და ეს არის, სწორედ ეს არის მთავარი საკითხი და მე მინდა ასევე შევეხო, გუშინ იყო თუ არ ვცდები ევროკომისიის პრეს-სპიკერის განცხადება, რაც იყო აბსოლუტური კატასტროფა, რაც ჩვენ მოვისმინეთ, რომ ის სოლიდარობას, ეს პრეს-სპიკერი სოლიდარობას უცხადებს ლევან ხაბეიშვილის ორგანიზებულ 4 ოქტომბრის დამხობის ღონისძიებას. ხომ ეს თქვა, რომ სოლიდარულია აქციის მონაწილეების მიმართ და რას უცხადებს სოლიდარობა, რომ გავითვალისწინოთ სოლიდარობას. ნაციონალურმა მოძრაობამ 4 ოქტომბერს დღეს, როდესაც ტარდება არჩევნები, 4 საათზე, დრო, როდესაც არჩევნები და ხმის მიცემა მიმდინარეობს ჯერ კიდე, დაანონსა ძალადობრივი აქცია, დამხობა და ქვეყნის ატრიალება. გამოდის ევროკომისიის სპიკერი და კითხვაზე 4 ოქტომბერთან დაკავშირებით, ნაცვლად იმისა, ჩვენ ვისმენდეთ, რომ არჩევნების დღეა, მნიშვნელოვანი არის, რომ ყველა მიიღოს მონაწილეობა, მივიდეს არჩევნებზე, ნაცვლად ამისა ვისმენთ და ჩემ ყურს არ უჯერებდი, როდესაც გეოგრაფიულ ბრიუსელიდან გვესმოდა, რომ ეს კონკრეტული სპიკერი, რომ სოლიდარობას უცხადებს ლევან ხაბეიშვილის და ნაციონალური მოძრაობის მიერ 4 ოქტომბერს დაანონსებულ დამხობის აქციას. აბსოლუტური ღირებულებითი კატასტროფა არის, რაც ჩვენ ამ სიტყვებში ამოვიკითხეთ. ეს არის პირდაპირი პასუხისმგებლობის გაზიარება იმ შესაძლო ძალადობაზე, რაც ნაცმოძრაობის დაორგანიზებული აქციიდან იქნება. ამიტომ მე მინდა რომ ეს გუშინდელი განცხადება კარგად დაიმახსოვროს ყველა ქართველმა და კარგად დაიმახსოვროს ყველა უცხოელმა. 4 ოქტომბერს თუ კი იქნება რაიმე ძალადობა, ერთი ქვაც თუ ვინმე გაისვრის პოლიციის მიმართულებით. აღარ ვსაუბრობ მოლოტოვის კოქტეილებზე და რაღაცებზე. ერთი ფაქტიც თუ იქნება ძალადობის, ამ ძალადობაზე პასუხისმგებლობა გაზიარებული აქვს გუშინდელი განცხადებით. ევროკომისიას მისი პრესპიკერის სახით. და რა თქმა უნდა ჩვენ ამ ეს უნდა აღიქვას ევროკომისიამ, რომ საქართველო არ არის არავის სათამაშო და ქართველების ბედი, ქართველების სიცოცხლე და ჯანმრთელობა არ არის ბრიუსელის სათამაშო ინსტრუმენტი და პასუხი ან არიან რა გითხრათ, გულუბრყვილოები, მიამიტები და ვერ ხვდებიან საერთოდ რასთან აქვთ საქმე, ან როგორ შეიძლება, როგორ დაუტრიალდა ეს სიტყვები, რომ ეთქვა, რომ 4 ოქტომბერს ოფიციალურად დაანონსებულ ძალადობრივ დამხობის აქციას გამოუცხადა სოლიდარობა. ნაციონალურ მოძრაობას გამოუცხადა სოლიდარობა. ამიტომ ეს არის მშვიდობიანი აქცია, რატომ გადაწყვეტეთ? პირდაპირ. ძალადობრივ სცენარებს ელოდებით? ხო, მე ქართულ ენაში ვერ ყვევი და სიტყვა დამხობა რას ნიშნავს ლიტერატურულად და სიტყვა დამხობა რას ნიშნავს სისხლის სამართლის კოდექსში, ეს იცის საქართველომ თავისი 90-იანი წლების ისტორიით. აქ შტერი არავინ არ არის, ვინმეს თუ გონია. გეშინიათ? თქვენ ხო ამბობთ, არა ერთი წამით ბატონო შალვა, თქვენ ხშირად ამბობდით, რომ შალვა, იმას რა ქვია, მიხეილ ხაბეიშვილს ხშირად მოკლედ აკრიტიკებდით, დასცინოდით ხაბეიშვილის დამხობა არცად გაიშვასო ხშირად ამბობდით ხოლმე და ახლა ხაბეიშვილის ნათქვამი მშვიდობიანი დამხობა ასე მოგილუდათ ბოლთან ახლოს, ანუ დამხობას ელოდებით მართლა 4 ოქტომბერს? ქართულ საზოგადოებას არ უნდა რომ იხილოს ძალადობა და სწორედ ძალადობაა დაანონსებული. ქართულ საზოგადოებას არ უნდა იხილოს ის, რაც იხილა დეკემბერში, როდესაც ისევ ეს სპიკერი რო სოლიდარობას უცხადებს იმ ადამიანებმა თვალში მხედველობა დააკარგვინეს პოლიციელს, დააზიანეს რამდენიმე ათეული პოლიციელი, გადაწვეს პარლამენტის რამდენიმე მისმინე და მისმინე, მე გპასუხობ, ხო? დააზიანეს პარლამენტის შენობა, გადაწვეს რამდენიმე ოთახი, ფაქტობრივად დადგმული, რა ვიცი, ვირტუალური ომი ვიხილეთ ჩვენ რუსთაველის გამზირზე, როდესაც ასაფეთქებელი პიროტექნიკით წვავდნენ პოლიციის მანქანებს, ცეცხლს უკიდებდნენ, ესროდნენ ქვებს, მოლოტოვის კოქტეილებს და გუშინ გამოდის ევროკომისიის პრესპიკერი და ამას ამბობს, რომ ის მხარდაჭერას უცხადებს, მხარდაჭერას ამ ადამიანების სახელები დაგავიწყდათ თქვენ 20 ივნისს თვალები რომ დასთხარეს, მათ შორის მაშინ თქვენმა პრემიერ-მინისტრმა გახარიას კითხეთ ამაზე. მაშინ რატომ არ ამხუნებდით აი ეს არის. გახარიას, როდესაც მე ერთი მინდა რომ თქვენმა მაყურებელმაც გაიგოს. თუ კი 4 ოქტომბერს იქნება ერთი ფაქტიც. თქვენი მესიჯ ბოქსები აბსოლუტურად ერთი ფაქტიც. 4 ოქტომბერს ერთი ფაქტის ძალადობიც, ერთი ნასოლი ქვაც და ერთი შეურაცხყოფა პოლიციელის, თავდასხმა პოლიციელზე, თავდასხმა მოქალაქეებზე, თავდასხმა სხვადასხვა საკუთრებაზე, რუსთაველის გამზირზე თუ სხვა სახელმწიფო შენობაზე, ერთ ფაქტიც თუ იქნება, ამაზე პასუხისმგებლობა გუშინდელი განცხადების შემდეგ გაზიარებული აქვს ევროკომისიას და მე გუშინ ვნახე, რატომღაც არ ვიცი მე ნერვებმა უმტყუნა მე მგონი ევროკავშირის ელჩს და მისი რაღაცა აღელვებული კომენტარი, მისი ინფორმაციით აკეთებს ხო ამ განცხადებას ეს პრესპიკერი და როგორც ჩანს, მან ეს ინფორმაცია მიაწოდა 4 ოქტომბერთან დაკავშირებით, აი რომ მისი პასუხისმგებლობაც იქნება. ერთი ძალადობის ფაქტიც თუ მოხდება 4 ოქტომბერს, ნაცმოძრაობის დაორგანიზებული, ეგრეთ წოდებული თქვენ არ მისმენთ? არ მისმენთ? დაკავშირებით მხოლოდ ევროკავშირი ინფორმაცია საქართველოში არსებულ პროცესებზე? კი, ყველა, მაცადო. ევროკავშირი საკმაოდ ფართო წარმომადგენლობაა და ჰერჩინსკის რომ აკისრებთ პასუხისმგებლობას, სხვა აი ეხლა გიპასუხებთ, უყურებთ? არ იღებთ ისმინეთ. ყველა, ვინც სოლიდარობას უცხადებს მოძალადეებს, არის ძალადობის თანამონაწილე. გუშინ ჩვენ მოვისმინეთ ევროკომისიის პრესპიკერისას, რომ ის სოლიდარობას უცხადებს ნაციონალური მოძრაობის მიერ 4 ოქტომბერს დაანონსებულ დამხობის შეკრებას. ასე რომ მოხდება ერთი ფაქტიც, ერთი იქნება 10 თუ 7, ყველა ფაქტზე პასუხისმგებლობა გუშინდელი განცხადების შემდეგ გაზიარებული აქვს ევროკომისიას, შესაბამისად მის წარმომადგენელს ევროკავშირის έλჩს. ასე რომ ეხლა თვითონ იზრუნონ, რომ იქნებ გამოვიდნენ და გაემიჯნონ ამას. ელჩებთან დაკავშირებით გერმანიის ხშირად არის ერთადერთი წყარო, რომლიდანაც ევროკომისია არა, რა თქმა უნდა. მაშინ ელჩს რატომ აკისრებთ პასუხისმგებლობას ადამიანების მხარდაჭერაზე? ეს მათი პრობლემაა, ვისგან იღებენ ინფორმაციას, მაგრამ კიდე ერთხელ ბრიუსელიდან. ევროკავშირის დროშის ფონზე. რატომ არ აძლევთ ბატონო შალვა? არ გაქვთ საკმარისი რესურსი, ურთიერთობა არ გაქვთ საერთოდ ევროკომისიასთან? ადამიანს თუ არ უნდა რიყეზე ისე გავალ, რომ ქვას ვერ დაინახავს. არ უნდა, როცა არ უნდა და როცა სხვა გეგმები და განზრახვები არის, ესეც ჩნდება და კიდე ერთხელ, როდესაც ევროკავშირის დროშის ფონზე ჩვენ ვიცეთ განცხადებას, რომ ევროკომისიის პრესპიკერის განცხადებას, რომ ის სოლიდარულია ნაციონალური მოძრაობის მიერ 4 ოქტომბრის არჩევნების დღეს და კენჭისყრის მიმდინარეობისას. შეგახსენებთ ამას პირდაპირ მიმართულს არჩევნების ჩაშლისკენ და ძალადობისკენ, ამას უცხადებს სოლიდარობას, ეს არის კატასტროფა და კიდე ერთხელ მოხდება ერთი პაქტიც ძალადობის, ამაზე პასუხისმგებლობას იზიარებს გუშინდელი განცხადების შემდეგ ევროკომისია. არანაირ. 12-იანში მეჩქარებათ. ჩვენ გუშინ ვცადეთ, რომ მასთან დაკავშირებით კითხვები დაგვესვა, მათ შორის არაერთი წერილი გაგვიგზავნია, სწორედ აი ამ თემებზე სასაუბროდათ, თუმცა მან დაიწუნა კითხვები და სამაგიეროდ თქვა, რომ ამაყობს იმ აქტივისტებთან თანამშრომლობით, რომლებიც ხშირად ძალადობას და ზიზღის ენას აღვივებენ ქვეყანაში. აი ამ კონტექსტში ჰერჩინსკის პოზიციონირებაც თქვენ როგორ შეგიძლიათ შეაფასოთ? ეს იყო აბსოლუტ, მე ვნახე ეს და არ ვიცი რა დღეში ქონია ნერვები ევროკავშირის ელჩს, გასაკვირია პირდაპირ. მე ერთადერთი რომ ვისურვებდი, რომ მან შესაბამის ტონში ისაუბროს ჟურნალისტებთან. და ეს ტონი ასეთი აწეული ტონით საუბრისა ქართულ ჟურნალისტებთან, ამას არ კადრულობს არავინ, მიუხედავად კრიტიკული კითხვებისა, მიუხედავად ადევნებისა, მიუხედავად ყველაფრისა და ამას რომ ევროკავშირის ელჩი კადრულობს, რომ ასეთი ტონით ესაუბროს ქართულ ჟურნალისტს, ეს არის მიუღებელი და მე მოვუწოდებ, რომ ტონს დაუწიოს. გერმანიის ელჩს განსაკუთრებით აკრიტიკებთ ხო თქვენ გერმანიის ელჩს, ზოგადად ბოლოსაც ის ილია უნის სტუდენტებს შეხვდა. აი რა მოლოდინი გაქვთ მასთან ურთიერთობის, სამომავლო ურთიერთობასთან დაკავშირებით და როგორ შეიძლება რომ დასრულდეს ეს? მე არანაირი მოლოდინი მის ბატონი პეტერის მიმართ არ მაქვს. ვიცი რომ მომავალი წლის ივნისამდე არის მისი საქართველოში ყოფნის ვადა, სხვათა შორის მას ვადა გასდიოდა ახლა ზაფხულში და გაიხანგრძლივა ერთი წლით. ნუ მე არანაირი მოლოდინი რაიმე დადებითი მიმართულებით არ მაქვს, მან ვფიქრობ, რომ საჯარო განცხადებებითაც და მეორე მხრივ ეხლა თვითონაც კარგად იციან და როცა ვსაუბრობთ, საქართველო პატარაა და ყველა ყველას იცნობს და გერმანულენოვანი საზოგადოებაც არ არის დიდი და ვიცით ეხლა მისი პირადი დამოკიდებულება, მას აქვს პირადი, რა გითხრათ, თავის პირადი დამოკიდებულება ქართული ოცნების და მისი ამომრჩევლის მიმართ. ასე რომ ამას ჩვენ ვერ შევცვლით. გერმანიის მთავრობას თუ უნდა რომ წარმოადგენდეს ეს მათი ნება არის, რა თქმა უნდა, და მათი ელჩი არის, თუმცა მე ვთქვი კიდევაც, რომ მე რთულად წარმომიდგენია ამ ელჩის პირობებში, რომ მან შეძლოს რაიმენაირი საერთო ენის მონახვა. მაგრამ მან ფაქტობრივად, არ ვიცი, ყველას ესხმის თავს, მთავრობა იქნება, პარლამენტი იქნება, ჟურნალისტი იქნება, ქართული ოცნების ამომრჩეველი იქნება, თუ რაც იქნება, ანუ ყველასთან, კი ბატონო, გასაგებია, აბა რა, რა თქმა უნდა, გასაგებია გერმანიის ელჩია და მისი მხარდაჭერა იქნება, ჩვენ ვსაუბრობთ საქართველოს მხრიდან. ელჩის ამოცანა არის, რომ იყოს ხიდი ხელისუფლებებს შორის. ნაცვლად იმისა, რომ ბატონ პეტერს 30 წლის განმავლობაში ბევრი გერმანელის და ბევრი ქართველის და მეც ვიყავი ამის მონაწილე, აშენებული ხიდის გამყარება და არ ვიცი, გაფართოება დაარქვით თუ გინდათ, ან რა ვიცი სხვა გაეკეთებინა, ნაცვლად ამისა მან დაწვა ყველა ხიდები საქართველოს ხელისუფლებასთან. პირადად მან. ასე რომ ეს ძალიან სამწუხარო მდგომარეობაა. მე ყველაზე მეტად მე ვწუხარ ამაზე, ვიცი რა და მთელმა საზოგადოებამ რა ურთიერთობები არის გერმანიას და საქართველოს შორის, ჯერ კიდევ 90-იანი წლებიდან მოყოლებული გერმანია იყო პირველი ქვეყანა, რომელმაც საელჩო გახსნა საქართველოში და ბევრი ქართველი, მათ შორის ჩემი ჩათვლით, ვიყავით ჩართული იმაში, რომ გერმანიის სახელი ქართულ საზოგადოებაში ყოველთვის იყო საპატივცემულო. და სამწუხაროა, რომ ბატონი პეტერი თავისი დამოკიდებულებით და არ ვიცი რატომ აქვს ეს. დამოკიდებულება, თავისი დამოკიდებულებით ამხიდებს წვავს. ნაკა ბოჭორიშვილი არ მიწვიეს უსამართლო საქმეთა ministrების შეკრებაზე, თუ შეიძლება ამაზე ფუნქციონირების შეფასებით საქართველო ევროკავშირის კანდიდატ ქვეყნებს შორის პირველ ადგილზეა ევროკომისიის ანგარიშია ეს და მოიცავს 2013 წლიდან 25 წლამდე პერიოდს და ძირითადი კონტექსტი იყო დემოკრატიული ფუნქციონირება და არჩეული თანამდებობის პირების შესაძლებლობა ეფექტიანად და ანგარიშვალდებულად განახორციელონ მმართველობა ზედმეტი ჩარევების გარეშე. იგივე ევროკომისია გვაკრიტიკებს ხოლმე, თუმცა ამავე ევროკომისიითაც აღიარებულია ხოლმე მთავრობის ეფექტიანი მუშაობა. თქვენ რა შეგიძლიათ ამ ანგარიშზე რომ გითხრათ? ნუ ეს არის ზუსტად ის მომენტი, თუ ადამიანს არ უნდა რიყეზე ისე გავა, ქვას არ დაინახავს. საქართველოს წარმატება არის ფაქტობრივად ქვებით, მიოფანტული ქვებით სავსე რიყე, სადაც ევრობიუროკრატიის წარმომადგენლები გამოდიან, გაიხედებიან, გამოიხედებიან, მაგრამ ხელებს აცეცებენ და ვერა არაფრის დანახვა არ უნდათ. ეს მდგომარეობა არის, ხომ ეხა მე ამას წინ მქონდა საუბარი, რომ მეც ჩემი წვლილი მაქვს ალბათ ამაში შეტანილი, რომ გახსოვთ თქვენ, რომ სულ რაღაც 2-3 წლის წინ ტერმინოლოგიაში ყველა იყენება, რომ აღქმები, არის ასეთი აღქმა საქართველოს, არის ასეთი აღქმა და მთლიანად ეს ტერმინი თუ დააკვირდებით პოლიტიკური ლექსიკონიდან მოვასპობინეთ და დაუპირისპირეთ ფაქტები. დღეს ვეღარ საუბრობს, რომ ისიც რა არსებობს აღქმა თითქოს ესე, იმიტომ რომ ყველა ხვდება, რომ ნებისმიერ ასეთ განცხადებას აღქმებზე და ილუზიებზე და მოლანდებებზე ჩვენ დაუპირისპირეთ ფაქტებს. და ამიტომ ყველა ერიდება და ეს ტერმინი საერთოდ ამოიშლო ქართული პოლიტიკური ლექსიკონიდან, იმიტომ რომ იციან, რომ ნებისმიერ ასეთ მოლანდებებზე, რასაც გვეტყვიან, დაუპირისპირეთ ფაქტებს. და აგერ არის ფაქტები, რომელსაც რაც მთავარია თავად ქმნიან. ან საკუთარი დაკვეთით ხდება, ან თავად იზიარებენ, აზიარებენ და ეყრდნობიან ამ ანგარიშებს და შეფასებებს და შემდეგ რო ვეუბნებით, რომ აი კი, მაგრამ ფურცელი ფაქტი, ნუ რაღაც ესე ცაში და ღრუბელში იყურებიან, თითქოს არაფერი სმენიან და არაფერი მომხდარა. ასე რომ ეს მოვლენა აუცილებლად ახლა აღიარება მთავრობის ეფექტური მუშაობის. რავი და ეს უპირველეს ყოვლისა იმის თქმა მინდა, ჩვენ ამას ყველაფერს არ ვაკეთებთ არც ბრიუსელისთვის და არც ერთი სხვა დედაქალაქისთვის. ჩვენ ამას ვაკეთებთ საქართველოსთვის და ქართველი ხალხისთვის. და ამას უპირველეს ყოვლისა ხედავს ქართველი ხალხი. არა უშავს ბრიუსელი თუ რამეს ვერ დაინახავს, ისევ თავის თავს აზიანებს, ხედავთ იმ მართლაც საბავშვო ბაღის დონის საგარეო პოლიტიკას, რომელსაც დღევანდელი ბრიუსელი აწარმოებს, ხედავთ თუ რა დამოკიდებულებები აქვს ბრიუსელის მიმართ დიდ სახელმწიფოებს, მის მიმართ და ნუ ეხა პატარა სახელმწიფოზე შემდეგ ცდილობენ რომ რაღაცა ასე ვთქვათ საკუთარი ეგო დაიკმაყოფილონ, მაგრამ სწორედ ეს არის შედეგი, თავის თავს იზიანებენ, მაგრამ ამას ყველაფერს ხედავს ქართველი ხალხი და კიდევ ერთხელ გამოჩნდება 4 ოქტომბერს არჩევნებზე. რატომ არ მიიწვიეს ლუქსემბურგში შეკრებაზე, სადაც ყველა ქვეყანა არის მიწვეული, მათ შორის ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მქონე ქვეყნები, შავი ზღვის ქვეყნები, ასევე ცენტრალური თქვენი აზრით რატო არ მიიწვიეს? თქვენი აზრი მაინტერესებს. თქვენი არა, აზრი რა გამოიტანეთ იმისგან, რატო არ მიიწვიეს? თქვენი აზრით რატო ხო ქართველი ხართ, რატო არ მიიწვიეს საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრს? თქვენი აზრი რა? მე მაქვს აზრი აი მითხარით. დაკავშირებით, მაგრამ საზოგადოებას თქვენი აზრი მითხარით, ერთი აზრი მითხარით. თქვენი მაგალითად, აზრი მაინტერესებს საზოგადოებას. მეც გეტყვით, თქვენ ფიქრობთ, რომ ანტიდასავლური პოლიტიკის შედეგი არის ასეთი არის ანტიდასავლური თუ რამე დემოკრატიული. თქვენ დააშერეთ ევროკავშირთან მოლაპარაკებები, უარი თქვით ევროკავშირში ინტეგრაციაზე, რასაც მოყვა ევროკავშირის მხრიდან სათანადო და ცენტრალური აზია ევროკავშირში ინტეგრაციის პოლიტიკას აწარმოებს? პოლიტიკური დონის კონტაქტები ქართულ ოცნებასთან არის შეჩერებული და ეს ბრიუსელს არ ერთობს. არ არსებობს. ეს არის მიზეზი, რის გამოც მაკა ბოჭორიშვილს არ იწვევენ ასეთი მაღალი დონის შეხვედრებზე. ხო. ჩვენ ამას ხო შეჩვეული ვართ კიდე ერთხელ, ხედავთ ჩვენ რომ კიდე ერთხელ სამწუხაროდ ბრიუსელს აქვს საბავშვო ბაღის დონის საგარეო პოლიტიკა და ეს გადაწყვეტილება კი იმასაც აჩვენებს, რომ უკვე არათუ ფაქტებს უარყოფენ, თუ სად არის საქართველო ეკონომიკური განვითარებით, სად არის საქართველო დემოკრატიული განვითარებით, სად არის საქართველო ინსტიტუციური განვითარებით, სად არის საქართველო ევროინტეგრაციის განვითარებით. არათუ ამას აღარ ხედავენ, რუკას აღარ ხედავენ, გეოგრაფიას არ აღიარებენ და ჩვენ ის გვიკვირს, რომ მსოფლიო ბანკის რეიტინგებს, მსოფლიო ბანკის რეიტინგს არ აღიარებენ და იმის, რა ქვია, სხვა რაღაც ორგანი გეოგრაფიას როცა არ აღიარებენ საგარეო პოლიტიკაში, ეს უპირველეს ყოვლისა მეტყველებს მასზე. ჩვენ ბრიუსელთან ვართ სტრატეგიული მოთმინების, გვაქვს სტრატეგიული მოთმინების პოლიტიკაში. ნახოთ, უნდა დაველოდოთ, ხედავთ ჩვენ რომ აი ეს არის დღეს ის საგარეო პოლიტიკა, რომელსაც ბრიუსელი ეწევა. ეს არის ნაწილი იმ არაკვალიფიციური მიდგომისა, რომლითაც ხდება საბოლოო ჯამში ამითი ზიანდება თავად ბრიუსელი. ხედავთ, რომ მას დიდი ქვეყნებს თუ შევხედავთ დიდ ქვეყნებიდან, ხედავთ რა დამოკიდებულება არის ევროკავშირის ბრიუსელის მიმართ და ეს არის შედეგი იმ სავალალო საგარეო პოლიტიკისა, არაკვალიფიციური საგარეო პოლიტიკისა, რომელიც აი არის იქ, სადაც თავის დროზე იყო ესტონეთის სახელმწიფო, როდესაც მისი პრემიერ-მინისტრი იყო დღევანდელი საგარეო კომისარი. როგორი განსაკუთრება? ნახეთ გოგა ხაჩიძე და ანა წიტლიძე ამბობენ, შეიძლება ვსვამ რა. ეს გოგა ხაჩიძე და ანა წიტლიძე ამბობს, რომ 10,000 ადამიანის მობილიზება, მომზადებული ადამიანის მობილიზება არის პრივილეგია, რომ მათ პიკეტირება მოახდინა, ასევე ანა წიტლიძე ამბობს, რომ მათ არ ყავთ და უჭირთ, ასე ვთქვათ. რამდენ კითხვასაც დავსვამ მე იგივე პატრული პოლიციის და მოკლედ ამ სამართალდამცავების მობილიზება, აი ამ ორ ადამიანზე რა კომენტარს გააკეთებთ და მათ ნებისმიერ ძალადობას გაეცემა პასუხი. პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ თუ კი ვინმეს წაუცდება ხელი და იძალადებს, ნახავს რას ნიშნავს ახალი ხელმძღვანელობა სამართალდამცავ უწყებაში, ახალი მიდგომები ძალადობის მიმართ, ასე რომ ერთი რომ ნებისმიერი, ვინც ქართველი ხალხის წინააღმდეგ აღმართავს ხელს და იძალადებს და გვექნება ჩვენ ფაქტები ძალადობრივი აქციისა, ყველაფერს პასუხი გაეცემა სამართალდამცავ უწყების მხრიდან და მეორე კიდევ ერთხელ ვიტყვი, გუშინდელი განცხადების შემდეგ, ევროკომისიის სპიკერის განცხადების შემდეგ, 4 ოქტომბერს ნაცმოძრაობის მიერ დამხობის შეკრების გამოცხადების მიმართ სოლიდარობის გამოცხადების შემდეგ უკვე ევროკომისიაც გაიზიარებს პოლიტიკურ პასუხისმგებლობას, თუ კი ერთი ფაქტი მაინც იქნება ძალადობისა და ჩვენ ვიხილავთ იმ ვანდალიზმს, რომელიც ვნახეთ ჩარშან დეკემბერს, როდესაც გადაანგრიეს რუსთაველის გამზირი, ვნახეთ მოძალადე NGO-ები, ვნახეთ მოძალადე პოლიტიკოსები, ვნახეთ უცხოეთიდან დაფინანსებული ძალადობა. ამას რა თქმა უნდა სათანადო პასუხი გაეცემა. ირაკლი კუპრაძეზე და ელისაშვილზე გკითხავთ. ქალაქის ბლოკირებას გეგმავენ წინასაარჩევნოდ 10 დღით ადრე თუ იმ შემთხვევაში ირაკლი კუპრაძე არჩევნებში გაიმარჯვებს. აი საკუთარ ამომრჩეველთან რამდენად სწორია ასეთი წინასაარჩევნო დაპირებები და რა შანსი აქვთ საერთოდ მათ ამ არჩევნებში? ნუ ეს საერთოდ მე ვფიქრობ, რომ ეს მსოფლიო არჩევნების ისტორიაში არის განსაკუთრებული მოვლენა, რომელიც დარჩება ქართული გამოცდილება, რომ არჩევნებში გადის მერობის კანდიდატი, ვიცე-მერობის კანდიდატი და მათი მთავარი დაპირებაა, რომ არჩევნებში თუ გაიმარჯვებენ, მეორე დღესვე მოაწყობენ ქალაქის კოლაფსს. აი რაზე უნდა ვისაუბროთ? ამიტომ იცით რა, ამაშიც ხო თაღლითები აღმოჩნდნენ. ის ბანერებს რო აკრავდნენ და ამდენ პუნქტიანი შეთავაზება გვაქვსო და ხან რაზე საუბრობ ხან ესეც ხო თაღლითობა, აი ამით ხო დადასტურდა, რომ ორ დღეში დადასტურდა, რომ თაღლითები იყვნენ ამაში. ლელო არის თაღლითების პარტია, შექმნილი თაღლითობის მიზნით და ეს აქვს გაცხადებული მამუკა ხაზარაძეს, რომ მან იმიტომ შექმნა პარტია, რომ ანაკლის საკითხის პრობლემა ქონდა და მთელმა საზოგადოებამ და მსოფლიო საზოგადოებამ, საერთაშორისო სასამართლოებმა ნახა, რომ ეს იყო თაღლითური სქემა, რაც მას ჰქონდა, თაღლითური სარჩელები, რომელიც შექმნა, იმისთვის, რომ მილიარდ ნახევარი ამოეღო ქართველების ჯიბიდან. თითქოს იქამდე რომ გაღლიტა თავისი ბანკით საზოგადოება და ქონებას ქონებაზე უყიდი და ის არ ყოფნიდა და მილიარდ ნახევარი უნდოდა ამოეღო ბიუჯეტიდან, ბიუჯეტის თითქმის 15% იყო თუ არ ვცდები მაშინ, უნდოდა ჩაედო საკუთარ ჯიბეში. და ეს თაღლითობა გამოვლინდა და ეს თაღლითობა გასკდა არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე, რომ თურმე ის ბანერები, პრეზენტაციები გუშინ ნახევარ მძინარე მდგომარეობაში 12 საათზე რომ იმას რა ქვია პრეზენტაციებს ატარებენ, ეს ყველაფერი არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე გასკდა, რომ იყო თაღლითობა და მათი მთავარი ამოცანა არის ის, სადაც ჩვენ ვამბობდით, თუ კი ექნებათ ერთი მისხალი ძალაუფლებისა და შესაძლებლობისა, რომ გავლენა ქონდეთ სახელმწიფო გადაწყვეტილებაზე, ისინი დაანგრევენ ყველაფერს, ქვა-ქვაზე არ დატოვებენ და თქვეს კიდევაც რომ მოაწყობენ ქალაქში კოლაფსს იმისთვის, რომ საკუთარი რაღაც ეგუები დაიჭირონ. ორგანულ კანონში წერია, რომ პოლიტიკური დაპირება არ არის აკრძალული. თუ შეიძლება ამაზე რომ გვეპასუხოთ. მიუხედავად იმისა, იღებენ თუ არა მონაწილეობას. ანუ ამ სამ პარტიას ნაწილი იღებს მონაწილეობას არჩევნებში, ნაწილი არა, თუმცა ნაციონალური მოძრაობა ლელო გახარია. გეგმები აქვს თუ არა პრინციპში ერთ და იგივე და მიზნები ამ სამ პარტიას. რომელი მესამე რომელი? ნაციონალური მოძრაობა ლელო და გახარია. თავისთავად ეხლა უყურეთ ზუსტად იმ განცხადებით, რომ თუ კი რაიმე ძალაუფლებას მიიღებენ, კოლაფსს მოაწყობენ. ქალაქის, ამით პირდაპირ დაადასტურებს, რომ ეს არის ერთიანი გეგმა, გარედან დაწერილი საქართველოს წინააღმდეგ. და რატომ? ჩვენ ვნახეთ, რომ მათ ვერ შეძლეს ვერაფერი. პროპაგანდით ვერაფერი ვერ შეძლეს უცხოელებმა, შარშან რეფერენდუმად გამოგვიცხადეს თითქოს არჩევანი არის რაღაც ვექტორებს შორის, გამოვიდა ქართველი ხალხი და საკადრისი პასუხი გასცა ყველა უცხოელს. პროპაგანდით ვერაფერი ვერ გვიქნეს, ზეწოლით ვერაფერი ვერ გვიქნეს. ეხლა ერთადერთი გზა, რომლითაც ისინი არიან, არის ადამიანების გაწვალება, ანუ სოციალური გაწვალება, რომ ადამიანები დატანჯონ და იქნებ ამითი მაინც რაღაცაზე წამოიკიდონ. და ეს არის ზუსტად ამ გეგმის ნაწილი. და თავადაც აცხადებენ, რომ არიან ამ დამხობის მათ მიერ გამოცხადებული ძალადობრივი დამხობის პროექტის ნაწილი. ორგანულ კანონში წერია პირდაპირ, რომ პოლიტიკური დაპირება არ არის აკრძალული. აი, ლევან ხაბეიშვილი დაკავებულია სწორედ ამ მუხლით, რომ მან არჩევნებში მოგების შემთხვევაში გასცა პირობა, რომ სპეცრაზმელებს მისცემდა გარკვეულ თანხას. ჩვენ ვიცით, რომ 20 ნოემბრის, აი ამ ნოემბრის მოვლენების შემდეგ ძალიან დიდი რაოდენობის პრემიები ჩაურიცხეთ პოლიციელებს. პრემია არის თუ არა ქრთამი თქვენი აზრით და თუ არ არის, მაშინ ლევან ხაბეიშვილის შემთხვევაში კანონი რატომ დააღვიეთ? სისხლის სამართლის კოდექსში წერია, რომ ქრთამის შეპირება არის დანაშაული და შეგახსენებთ, რომ ის მოუწოდებდა ფულის სანაცვლოდ კანონის დარღვევისკენ სამართალდამცავი უწყების სამართლს. კანონში არსებულ ჩანაწერზე რას იტყვებთ პარტიების გაერთიანების შესახებ, სადაც იქ არის ნათქვამი, რომ აკრძალვა არ შეეხება პოლიტიკურ დაპირებას. ალბათ ჩემზე კარგად იცით რა წერია ორგანულ კანონში. კი, კარგი ჩანაწერია, ვეთანხმები აბსოლუტურად. რატომ არ მოქმედებს ეს ხაბეიშვილთან დაკავშირებით, ბატონო შალვა? რატომ დაირღვა ეს ჩანაწერი ხაბეიშვილთან მიმართებაში? იმიტომ ეს არ იყო საპროგრამო ნაწილი, ეს იყო ქრთამის დაპირება კანონის დარღვევის სანაცვლოდ პირდაპირ გაცხადებული სხვადასხვა სამართალდამცავი უწყების სპეცრაზმელებს რომ ფული ჩაურიცხეთ ბატონო შალვა, ეს რა იყო? 300 ლირა ხალხი დგას ქუჩაში და ითხოვენ ვადამდელი არჩევნების ჩანიშნვას და სინდისის პატიმრების გათავისუფლებას. ამ 300 დღემ რა ასწავლა ქართულ ოცნებას? არ აპირებთ ამ ადამიანების მოთხოვნების გათვალისწინებას? რომელის? არჩევნები არის, აი რამდენიმე დღეში, ოთხში. ვადამდელი კი არა, 10 დღეში არჩევნები მივიდეს, ვისაც არჩევნების მონაწილეობა, ვისაც არჩევნები უნდა, 4 ოქტომბერს დილის 8 საათიდან საღამოს 8 საათამდე გაიმართება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები. არის 14 პარტია, თუ არ ვცდები, ვინც მონაწილეობს, არის წარმოდგენილი სხვადასხვა პარტია, არის წარმოდგენილი სხვადასხვა პროგრამები, აგერ არჩევნები მივიდნენ მისცენ ხმა მას, ვინც.